გორის თეატრში მეღვინეთუხუცესიშვილის სახელობის სამუზეუნო სივრცე ონლაინ რეჟიმში გაიხსნება. თემაზე უფრო დაწვრილებით ერისთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელთან დავით ჩხარტიშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, შობას გილოცავთ. მოგესალმებით, მადლობთ მომიწიეთ, თქვენს გილოცავთ შობას. Რომ გითხრათ, როდის გაიხსნება მეღვინეთუხუცესიშვილის სახელობის სამუზეუმო სივრცე და რა დატვირთვა ექნება მას თითოეული გორელისათვის და თეატრის მოყვარული საზოგადოებისთვის? მუზეუმი გაიხსნება 14 იანვარს ქართული თეატრის დღეს, ჩვენ რაც სიმბოლურად გვინდოდა გამოხმაურებოდი და მოგესალმებით, პანდემიის გამო თეატრი აქტიურ მუშაობს აქტიურად და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ გავხსნათ 14 იანვარს. Музеумс პირველ რიგში გეტყვით რატო დავარქვით დიმიტრი მეღვინეთუხუცესიშვილის სახელი. ეს სამუზეუმო სივრცე, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ამ ადამიანს ძალიან ბევრი აქვს აკეთებული ქართული თეატრისთვის და ზოგადად გორის, ქალაქ გორის თეატრის ფუნქციონირება და ვთქვათ, სულის ჩადგმა დიდი წილად მასზე დამოკიდებული, იმიტომ რომ გიორგი ერისთავამდე ის ქალაქში ის დგამდა წარმოდგენებს. Და ფიქრობ, რომ აბსოლუტურად არასწორად არის მისი სახელი მივიწყებული და მსგავსი ადამიანებს, ვინც ესე ჩუმი გმირები არიან, მე მგონი, რომ სჭირდება ჩვენი მხრიდან, ყველას მხრიდან მეტი პოპულარიზება იმისთვის, რომ ეს იცოდნენ ახალგაზრდებმა და მომავალმა თაობმა და ჩვენც ვეცადოთ სიმბოლურად სამუზეუმო სივრცე სახელი მიგვენიჭებინა დიმიტრი მეღვინეთუხუცესიშვილის. ამას ძალიან დიდი დატვირთვა ექნება თქვენ თუ გახსოვთ, მოგესალმებით, მუზეუმი პატარა სივრცეში იყო აქამდე. ეხლა თითოეულს, რა ვიცი, რომ პანდემიის შემდეგ რო გაიხსნება უკვე თეატრი, ყველა ადამიანი შეიძლება დაათვალიეროს მუზეუმი, ნახოს უნიკალური მასალები და მენდეთ ნამდვილად უნიკალური მასალები აქვს თეატრს და ეს თეატრის პოპულარიზებას შეუწყობს ხელს და ერთი ორად გაზრდის ახალგაზრდა თაობაში, ბავშვებში მით უმეტეს ინტერეს თეატრის მიმართ და გააღვივებს ამ სიყვარულს კულტურის მიმართ. ვფიქრობ, რომ დაინტერესება, როგორც კი დასრულდება პანდემია, ამ სივრცეს უნდა ქონდეს საკმაოდ მაღალი. აქვე საინტერესოა, რა იქნება ექსპონატებად გამოყენებული, ასე ვთქვათ, რის ხილვას შეძლებს დამთვალიერებელი აქ? ექსპონატები ძირითადად იქნება ის, რაც თეატრს აქვს. ეს არის მაკეტები, ძველი მაკეტები, არის კოსტიუმები, არის ფოტოები ძველი სპექტაკლებიდან, არის აფიშები, ბანერები. მე რამოდენიმე ესე ვთქვათ, ექსპონატზე გამომახვილებ ყურადღებას. ეს არის, რომ თეატრს აქვს უნიკალური ორი ნახატი. ეს არის ზდანევიჩების ცნობილი მხატვრის და ვფიქრობ, მსგავსი ტილო, მსგავსი ვთქვათ, ექსპონატის ნებისმიერ მუზეუმს დაამშვენებია. ჩვენ ამაყი უნდა ვიყოთ, რომ გვაქვს ეს ექსპონატი თეატრში და მე მგონი ყველას არა აქვს ზდანევიჩის ორიგინალი ნახატის ხილვის საშუალება და ჩვენ მუზეუმში ეს გვაქვს. ასევე ძალიან საინტერესოა 1839 წელს, როცა გაიხსნა 1939 წელს, როცა გაიხსნა თეატრის შენობა, იმ პერიოდის აფიშა, იმ პერიოდის რითიც გაიხსნა სპექტაკლის, რა სპექტაკლითაც გაიხსნა თეატრის დღევანდელი შენობა, იმ პერიოდის მაკეტები და აფიშები გვაქვს თეატრში. ეს იყო პირველი სპექტაკლი, რომლითაც ამ შენობაში, რომელ შენობაში დღეს თეატრი არსებობს, გაიმართა წარმოდგენა. მე მგონი ესეც საინტერესოა. სხვა ბევრი ძალიან უნიკალური მასალა არსებობს, რომელსაც ესე უვლიდა მუზეუმი და ეხლა უკვე გამოგვაქვს საჯაროდ იმ ძველი მსახიობების, ძველი შემოქმედებითი პერსონალის ფოტოები სპექტაკლებიდან, თუ ესკიზები, თუ ვთქვათ მაკეტები. ეს ყველაფერი უფრო ფართოდ შეიძლება დამთვალიერებას დაათვალიეროს. ასევე აქვე მინდა შევეხო თეატრის ფუნქციონირებას პანდემიის პირობებში, კონკრეტულად ერისთავის თეატრის ფუნქციონირებას. რა საქმიანობს ახლა თეატრი, მისი მსახიობები და როგორ მუშაობენ პანდემიის ფონზე? ეხლა ძირითადად მუზეუმის, ესე ვთქვათ, გახსნით ვარ ჩემპარგლული. მოგეხსენებათ,
თეატრს არ აქვს შესაძლებლობა წარმოდგენებით გამართოს და ამიტომ ჩვენს მეტნაკლებად უწყობთ ფეხს პანდემიას. თეატრი არ გაჩერებულა, მიუხედავად ამისა მიდიოდა პანდემიის პერიოდში მუდმივად ტექნიკური სამუშაოები, აი თუნდაც მუზეუმის განახლდა, გარდერობი განახლდა, სამკერვალო აღიჭურვა და განახლდა ეს თეატრის ესე რომ ვთქვათ ფუნქციონერებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. მეგონი ჩანვარ ხო? დიახ. თეატრი არ გაჩერებულა, ეხლა 14-ში მუზეუმის გახსნისთვის ვემზადებით და წარმოვადგენთ ესე რომ ვთქვათ ლაივ რეჟიმში დიმიტრი მეღვინეთუხუცესიშვილის პიესას, რომელიც დაბეჭდილია ექვთიმე მეხელაძის სტამბაში 1876 წელს. ახლა წარმოიდგინეთ რა რა უნიკალური პიესაა, რამდენად ძველია და ამ პიესის გაცოცხლება გვინდა ონლაინ რეჟიმში. იმისთვის რომ მაყურებელს უფრო მეტად შეექნას შთაბეჭდილება დიმიტრი მეღვინეთუხუცესის შესახებ და უფრო მეტი გაიგოს ამ ადამიანის შესახებ, ვიდრე აქამდე იცით. ძალიან ბევრ მას არ იცის. ცდილობს ამის პოპულარიზება გაუწიოს და როგორც კი პანდემია დასრულდება და მოგვეცემა უფლება, ჩვენ აუცილებლად შევხვდებით მაყურებელს. ეს იქნება გარეთ თუ შიგნით, თუ არ ვიცი, რისი უფლება გვექნება იმის მიხედვით. წინასწარ ხომ არ გაქვთ დაგეგმილი კონკრეტული აქტივობები თუ ღონისძიებები? რამოდენიმე პრემიერა პანდემიის პერიოდში თეატრმა შიდა ჩვენება წარმოადგინა და სავარაუდოდ როგორც კი გაიხსნება და მოგვეცემა უფლება ამ შიდა პრემიერებს ვითამაშებთ და შემდგომ უკვე ჩვეულებრივად გავაგრძელებთ სეზონს. და ეხლა წინასწარ ვთქვათ რომ ვიგეგმებით რომელიმე რიცხვისთვის, რომ ვთქვათ ამ რიცხვისთვის რამე ვგეგმავთ, ეს რთულია, ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენ ჯერ ველოდებით რეგულაციების მოხსნას. მადლობა ბატონო დავით გადაცემაში ჩართვისათვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ თრიალეთის კითხვებს ერისთავის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით ჩხარტიშვილი პასუხობდა. ჩვენ კი ვაგრძელებთ საინფორმაციო გამოშვებას დღის სხვა მთავარი თემებით.